შინაგან საქმეთა სამინისტრო კამპანია მეტი სიცოცხლისთვის ფარგლებში დაწესებულ რეგულაციებს ამკაცებს. თუ რა ცვლილებებია მოსალოდნელი, ამის შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტროს ერთობლივი ოპერაციების ცენტრის დირექტორი გიორგი ერცოშვილი უფრო დეტალურად ვისაუბრებს. დილამშვიდობისა გიორგი. დილამშვიდობის გიორგი, რა იგეგმება ახალ ეტაპზე? დილამშვიდობის, მივესალმები ტელემაყურებელს. უპირველეს ყოვლისა მინდა აღნიშნო, რომ საგზაო უსაფრთხოების განმტკიცების მიზნით შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაიწყო კამპანიის მეტი სიცოცხლისათვის ახალი ეტაპი. მნიშვნელოვანი არის, რომ ამ პერიოდში ავტოსატრანსპორტო შემთხვევების თვალსაზრისით კვეთრად გამოკვეთილი გრადი ტენდენციები არ არის გამოკვეთილი, თუმცა წინა წლის 9 თვის პერიოდთან შედარებით გვაქვს გარკვეული გაუმჯობესება. მნიშვნელოვანი არის, რომ ავტოსატრანსპორტო შემთხვევები დაახლოებით 10%-ით არის შემცირებული. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ავტოსატრანსპორტო შემთხვევების შედეგად დაშავებულ პირთა რაოდენობა დაახლოებით 13%-ით არის შემცირებული და ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ დაახლოებით 1.5% შემცირებული არის გარდაცვალების სტატისტიკა ავტოსატრანსპორტო შემთხვევების შედეგად. ამ მიმართულებით შინაგან საქმეთა სამინისტრო აგრძელებს აქტიურ ღონისძიებებს. მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით ხაზგასასმელია ის აქტივობები, რომელიც უკვე განხორციელდა ამ მიმართულებით. უპირველეს ყოვლისა უნდა აღინიშნოს, რომ 4300-მდე გაიზარდა ჭკვიანი ვიდეო კამერების რაოდენობა საქართველოს მასშტაბით. აქტიურად მუშაობს უკონტაქტო პატრულირების სისტემა სხვადასხვა რეგიონებში და ქალაქებში. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ იმ ლოკაციებზე, სადაც ამ ეტაპისთვის არ არის მოწყობილი ჭკვიანი ვიდეო კამერების სისტემა, საპატრულო ეკიპაჟები იყენებენ ხელის სიჩქარის მზომ რადარებს, რომელიც საკმაოდ აპრობირებული პრაქტიკა არის. და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ უკვე 20 საპატრულო ეკიპაჟი აღჭურვილი არის შესაბამისი ტექნიკით, რომელიც შესაძლებლობას იძლევა, რომ რეალურ დროში მოხდეს კონკრეტული ავტოსატრანსპორტო შემთხვევების, კონკრეტული ავტოსატრანსპორტო საშუალებების სანომრე ნიშნების ამოცნობა. ამ ხრივ გრძელდება აქტიური მუშაობა იმ თვალსაზრისით, რომ რა შეიძლება შემცირდეს ავტოსატრანსპორტო შემთხვევები. მნიშვნელოვანი არის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ძალიან დეტალურად სწავლობს თითოეულ ავტოსატრანსპორტო შემთხვევას და განსაკუთრებით იმ შემთხვევებს, რომელსაც მოყვა შესაბამისი მძიმე დაზიანებები ან სამწუხარო ფაქტები გარდაცვალების თვალსაზრისით, და ამ ხრივ მაქსიმალურად გაგრძელდება მუშაობა. უპირველეს ყოვლისა მინდა აღნიშნო მთავარი გამომწვევი მიზეზები ავტოსატრანსპორტო შემთხვევების. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ერთ-ერთი პირველთაგანი ეს არის დადგენილი სიჩქარის გადაჭარბება, და ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ საქართველოს მასშტაბით დაახლოებით უკვე 800 კილომეტრის საავტომობილო გზის მონაკვეთი არის გადაფარული ეგრეთ წოდებული სექციური სიჩქარის კონტროლის სისტემებით. სულ საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 200 სექცია ფუნქციონირებს და ამ ხრივ კვლავ გაგრძელდება აქტიური მუშაობა, რათა უფრო მეტი საავტომობილო გზის მონაკვეთი აღიჭუროს ამ ჭკვიანი ვიდეო კამერების სისტემით. ვრცელდება ინფორმაცია, რომ თუ კი მძღოლი ორჯერ იქნება დაჯერიმებული ალკოჰოლური თრობის ქვეშ, შესაძლოა, რომ გარდა იმის, რომ ჩამოერთვება მართვის მოწმობა, მას შეეფარდოს 15-დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა. რამდენად ადასტურებთ ამ ინფორმაციას? მოგახსენებთ, გარდა თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვისა, შინაგან საქმეთა სამინისტრო კამპანია მეტი სიცოცხლისათვის ფარგლებში აგრძელებს საკანონმდებლო ცვლილებებზე მუშაობას. ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილებები არის უკვე ინიცირებული საქართველოს პარლამენტში. პირველი, ეს გახლავთ, მოპედების რეგისტრაცია და შესაბამისი მართვის მოწმობის გაცემა მოპედის მძღოლებისათვის, და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილება, რომელიც ნებისმიერ მოპედს შეეხება მსგავსი რეგულაცია. კი ბატონო, ამ საკითხზე მოგახსენებთ, მოპედების რეგისტრაცია ხდება სავალდებულო ინიცირებული საკანონმდებლო ცვლილებების მიხედვით და შესაბამისად მართვის მოწმობაც იქნება სავალდებულო, რომ აიღოს თითოეულმა მძღოლმა, რომელიც გადაადგილდება მოპედით. ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება, რომელიც ასევე ინიცირებული არის, ეს არის მართვის მოწმობის პრაქტიკული გამოცდის გატანა რეალურ დროში, და როგორც მოგახსენეთ, ასევე მიმდინარეობს
მუშაობა საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის განზოგადების საფუძველზე. ჩვენ გეგმავთ, რომ კიდევ ახალი ცვლილებების ინიცირება მოახდინოთ საქართველოს პარლამენტში, რომელიც უფრო გაამკაცრებს რეგულაციებს და შესაბამისად ყველა მძღოლს ჩვენ მოუწოდებთ, რომ მაქსიმალურად დაიცვან საგზაო მოძრაობის წესები. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებ და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელს უსაფრთხო გზებს და მადლობა ამ მნიშვნელოვანი ინფორმაციისთვის. დიდი მადლობა თქვენ. მე თითოეულ გზავრს ვუსურვებ მშვიდობიან მგზავრობას და გპირდებით, რომ საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო მაქსიმალურად იქნება ორიენტირებული, რომ გაატაროს ყველა ის ღონისძიება, რომელიც ხელშეუწყობს საგზაო მოძრაობის გამტკიცებას. და ამ მხრივ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თითოეული მძღოლის ჩართულობა ამ კამპანიაში, რათა ჩვენ ყველა ერთად შევძლოთ უფრო უსაფრთხო გავხადოთ საქართველოს გზებზე გადაადგილება. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიორგი.